შემიხმა. გამარჯობა. კი, მესმის გამარჯობა. ეკა, ეს პატარა კურიოზი აქვს. ბატონო? არაფერი გისმენთ? კი ბატონო, ეკა, ჩემ პირველ პარალელურად გქონდა თქვენს ჟურნალისტთან საუბარი და კი ბატონო. გისმენთ. დღევანდელი თემატიკიდან გამომდინარე მესმის, რომ დიდია თქვენ მიმართ ინტერესი, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ერთ-ერთი დამფუძნებელი ოცნების და ის ერთ-ერთი პირი, რომელსაც ყველაზე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხო, როგორც ითქვა თავის დროზე, ხელმისაწვდომობა აქვს ამ კულუარებთან დაკავშირებით, ხომ? რის თქმა შეგიძლიათ, ეკა, ანუ რა პროცესს უყურებთ ეხა ჩვენ, ანუ კარგი სიტუაციის გამო არის წასული ღარიბაშვილი, იგივე ქართულ ოცნებაში და ივანიშვილთან, რაც არის ივანიშვილთან დაკავშირებით ზოგადად, თუ რეალურად ის გაერიდა გარკვეულ პროცესს და მისი იმ განცხადებით და იმ მიმართვით და იმ ადლიერებით, რომელიც დღეს ჰქონდა მას გამოხატული, ანუ საკუთარი თავი შესთავაზა ივანიშვილს, რომ ის განიხილოს მომავალში სათადარიგო მოთამაშედ მაინც, ხო, მიუხედავად არსებული სურათისა. აი თქვენი დასკვნა რა არის ამ პროცესზე? მთლიანი სურათი, რასაც ჩვენ ვხედავთ, აჩვენებს, რომ კრიზისი არის ქართულ ოცნებაში. ხო, რეალურად ეს ჩანს მიუხედავად იმისა, როგორი ყალბი განცხადებებიც არ უნდა აკეთონ ეხლა ცალკეულმა პირებმა. აი შევხედოთ დღეს ქართულ ოცნებას, ვინც მანდ დარჩა, ვინც დღეს საუბრობს კობახიძით დაწყებული, რა ვიცი, მდინარაძე თუ ვინც გნებავთ, რა ვიცი, რომელსაც არ უნდა მივადგეთ. არც ერთი ეს ადამიანი არ უკავშირდება ამ პარტიის ისტორიას, ხო? ისინი არიან ყველა შემდეგ მოსულები, ვიღაცა მოიყვანა, ვიღაცის რეკომენდაციით, მაგრამ თავის ბიოგრაფიით ისინი არ უკავშირდებიან ამ პარტიის შექმნას. ღარიბაშვილისგან განსხვავებით. ღარიბაშვილი არის ზუსტად ის ერთ-ერთი ძალიან მცირეთაგანი, ვინც პირველივე დღიდან ივანიშვილის გვერდით ვინც იყო, სულ რამდენიმე ადამიანი ყავდა მას ოფისში. და მე კარგად მახსოვს, აი ზუსტად პირველ დღეებში ღარიბაშვილი იყო ის, ვინც იყო ჩართული სხვადასხვა როლით. ეს პროცესი, რომ ის რამდენჯერმე წავიდა, მოვიდა, დააბრუნა ივანიშვილმა და ეხლა მისი წასვლა, რასაც მე ველოდი და სულ მეგონა, რომ უფრო ადრეც მოხდებოდა ეს, მაგრამ როგორც ჩანს, მაინც გარკვეული შეთანხმება საჭირო იყო ივანიშვილთან. ეს მოხდებოდა იმიტომ, რომ მისი კონფლიქტი კობახიძესთან არის სრულიად ესეთი ფორმის, რომ უკვე შეუძლებელს ხდის მათ ერთად ყოფნას. კონფლიქტი არის ღრმა და არის საკმაოდ ცუდი ფორმებით, ისე რომ დღეს რამდენადაც არეცა და ამ თემაზე არ ესაუბრა, ეს ძალიან კარგად იკითხებოდა, იმიტომ რომ დღეს ღარიბაშვილი მხოლოდ ივანიშვილზე საუბრობდა, ეს არ იყო შემთხვევითი და არც წამოწდენა, ხო? ის ემშვიდობებოდა და ემადლიერებოდა ივანიშვილს და ნამდვილად აქვს ამადლიერო ამ მხრივ, იმიტომ რომ მისით შეიქმნა ეთელი ეს კარიერა ღარიბაშვილმა რა პოზიციებიც მას ჰქონდა, მაგრამ გადაწყვეტილებასაც მიუხედავად იმისა, რომ მე მაინც გონია, რომ მას წასვლა უნდოდა უკვე მიიღებდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც ივანიშვილი ამას მიიღებდა ივანიშვილის თანხმობას. კი, გასაგებია, ეკა. აი, რატომ ახლა ეს არის ძალიან ლოგიკური კითხვა, ხო? იმიტომ რომ ანუ ყველა ამბობს, რომ ის დიდი ხანია ისედაც გაწეულია პოლიტიკიდან, მათ შორის არ დადიოდა პარტიის ოფისში და ასე შემდეგ, ეს იცის კარგად ჩვენმა მაყურებელმა, მაგრამ რაღაც კონკრეტულ სიგნალებს იღებს. ის გარდა იმისა, რომ ამ სანქციები მას არ შეეხო, ასევე ის არ შეხებია ლილუაშვილსაც და ისე გავიდნენ პროცესიდან, რომ ეს სანქციები არ მიუღიათ, ის რაღაც გარკვეულ სიგნალებს უყურებს, ხო? ლილუაშვილი წავიდა, ქარსელაძე გაუშვეს, აი ეს შიდა პროცესის რაღაც გარკვეულ დიახ, კი, კავშირში არის რამდენიმე ფაქტორია აქ, რაც შეიძლება იყოს დამაჩქარებელი ან პირიქით გადაწყვეტილების გამახანგრძლივებელი. ეხლა უნდა დავინახოთ ესე, რომ აი ცალკეული გადაწყვეტილებები და მათ შორის კურიოზული ისტორიაც, რაც ლილუაშვილს უკავშირდება, თან ლილუაშვილი საკონცო ფიგურა იყო ქართულ ოცნებაში და ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი, იმიტომ რომ ის ისეთ უწყებას ხელმძღვანელობდა, ხო, რომელიც მათ შორის პარტიულად დიდ გავლენას ახდენს პარტიულ ცხოვრებაზეც, იმიტომ რომ ქართული ოცნება ეხა უსაფრთხოების სამსახურის გარეშე რო წარმოიდგინოთ, აი არაფერი არ რჩება.
ამიტომ ეს პროცესი არის მთლიანობაში ძალიან შიდა კრიზისის და კონფლიქტის მანიშნებელი. თან ოცნება ეხა არჩევნებისთვის ემზადება, ხო? და აი ამ კონფლიქტის საფუძველი რა არის ეკა? თუ ოცნება ამტკიცებს რომ სანქციები, გასაგებია შეიძლება ეს არ იყოს სარწმუნო, მაგრამ რეალურად ამ ადამიანების რაღაც თქვათ მატერიალურად უზრუნველყოფა ჩვენ ვიცით რომ ხდება, ხო? ანუ აი ესეთი ფაქტობრივი ზიანი რეალურად არ მიყენებულა ამ ადამიანებზე თუ არ ჩავთვლით იმას რომ ეს პროცესი შეიძლება განგრძობითი იყოს და კიდევ უფრო დიდ ჯგუფს შეეხოს, ხო? რაც შემდეგ შეცვლის სურათს. ხო. სხვადასხვა რამ არის კონფლიქტის მიზეზი. პირველი მე მაინც მგონია რამდენად კარგად ვიცნობ ორივეს. ერთსაც და მეორესაც უფრო დიდი ხანი ღარიბაშვილს, იმიტომ რომ პირველივე დღიდან მქონდა მასთან კომუნიკაცია და სამუშაო პროცესი. ორი განსხვავებული სტრუქტურის ადამიანია. საერთოდ ყობახიძეს ძალიან მძიმე და საშინელი როლი ჰქონდა ყოველთვის. მას ეხერხება ფარული კონფლიქტების გაღვივება. აი არც კი მინდა დამკონკრეტდე როგორ აკეთებს ის ამას. და თან ასრულებს ყველაზე მძიმე და საშინელ დავალებებს ისე რომ უსიტყვოდ აკეთებს ამას, ხო? და ამ პროცესში, როდესაც იდეური და ღირებულებითი თანხმედრა არ აქვს ადამიანებს, ვინც საკვანძო პოზიციებზე არიან, ანუ ერთი ისტორია, ერთი იდეა, ერთი ამოცანა, ერთი ღირებულებები არა, საერთო ღირებულებები არა აქვთ. სხვადასხვა დროს, სხვადასხვა გარემოებებში მოსული ადამიანები დარჩნენ და იმ პირველი ჯგუფიდან, როგორც გითხარით, მხოლოდ ღარიბაშვილი იყო დარჩენილი, ივანიშვილის გარდა. სხვა არავინ. არც წულუკიან და არც ვინმე სხვა, იმიტომ რომ ხშირად ამბობენ, აი წულუკიან საერთოდ არ იყო ქართული ოცნების წევრი, სალოცანიეს პარტიაში იყო და უბრალოდ დარჩა ქართულ ოცნებასთან, იმიტომ რომ მინისტრის თანამდებობა უნდა შეენარჩუნებინა. ამიტომ იქ არავინ არ იყო, არავინ აღარ არის, მოკლედ, ვინც იყო პირველ ნაკადთან. ეს ახალი აი ეს შემოსული რაღაც ჯოგი, რომელიც ველური ინსტინქტებით მოქმედებს და აქვს ძალიან მერკანტილური ინტერესი, აქ ძალაუფლების განაწილების საკითხიც არის, გავლენების პრობლემაც არის. მე არც იმას გამოვრიცხავ, რომ და მგონია, რომ ძლიერი ფაქტორია ეხა სანქციების თემა, რომელიც რა თქმა უნდა ღარიბაშვილმაც უნდა გააცნობიეროს, რომ ეს არა მხოლოდ მისი, არამედ მისი ოჯახის შვილების პრობლემაც იქნება და ამას უბრალოდ რომ გაიაზრებს ადამიანი და ის ყობახიძისგან განსხვავებით, მე რაღაცებს უფრო მეტად იაზრებს და უფრო მეც დაფიქრდება ხოლმე. ამას აქვს თავისი გავლენა, ეს ერთ-ერთი გარემოება შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ არა ერთადერთი. და ეხლა როცა პარტიას გაბარებენ და შემდეგი ყობახიძის გავლენები მანდაც შეიძლება იყოს საკმაოდ დიდი და მით უფრო წინასაარჩევნოთ, ალბათ სხვა ინტერესები კიდევ უფრო მეტად შეიძლება დაეჯახოს ერთმანეთს, ასეთი კონფლიქტები კიდევ უფრო მწვავე ხასიათს იღებს და როგორც გითხარით, იქ იმდენად არაჯანსაღი გარემოა, როდესაც ერთმანეთის მიმართ ტრულად მოქმედებენ, ერთმანეთს აკეზებენ, ერთმანეთს ივანიშვილთან ცუდი ფორმით წარმოაჩენენ. აი ეს იმდენად, არ ვიცი, აუტანელი უნდა იყოს და როგორ შეიძლება ამას უყურებდე მშვიდად, ჩემთვის ეს წარმოუდგენელია. უბრალოდ აქ ანუ ეს ისეთი ამბავია, რომ აი ამ სირთულეს ეხა თქვენ როგორც აღწერთ ვითარების, ამას გაეცალა ღარიბაშვილი და ანუ პრაქტიკულად ეს დაპირისპირება უფრო ადრე გაეცალა. უფრო ადრე გაეცალა, მაგრამ ფორმალურად ფინალი ვნახეთ ჩვენ დღეს. და ფინალური იყო. დიახ, გარეგნულად ნახეთ ეს ჩვენ, თორე ეს იყო ნელი გასვლის პროცესი, იმიტომ რომ კონფლიქტი უფრო ადრე მოხდა. ეს იყო გარდაუვალი პროცესი, ასეთი ადამიანები. გასაგებია. ეკა ქართული ოცნების აი სხვა ერთ-ერთი ლიდერიაო, როგორც თქვა ღარიბაშვილმა, შეიძლება ეს საერთოდ არ იყოს საინტერესო საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილისთვის, მაგრამ რატომ უნდა იყოს ეს პროცესი საყურადღებო, აი ხეთი იყო საინტერესო სხვათა შორის კონტექსტი. ამით პრაქტიკულად დაადასტურა ეს კონფლიქტის არსებობა და ყობახიძისადმი მიუღებლობა, ის ერთ-ერთი ლიდერია დანჩენ მე ყველაფერი იყო ბელეტრისტრიკა ეხა როგორც აფორმებდა. ძალიან კარგად იკითხებოდა დღევანდელ ბრიფინგში, რომ ღარიბაშვილმა უთხრა ივანიშვილს მადლობა და იყო შეთანხმებული ეს წავედი და ყობახიძე საერთოდ იყო აი ამ დღის წესრიგიდან მისი მხრიდან აბსოლუტურად ამოღებული, იმიტომ რომ
ძალიან კარგად ჩანდა, რომ ეს იყო აი რა არის სასარგებლო აი ამ პროცესში ხელისუფლების ოპონენტებისთვის. აი ამ კუთხით რისი თქმა შეგიძლიათ, აი რისი დადასტურება, დაპირისპირება ვის აძლევს თქვა ხელს თუ აი სანქციების გამოძახილია ეს ყველაფერი, აი სად შეიძლება რაღაც სასარგებლო მარცვალი დაინახოს ხელისუფლებასთან დაპირისპირებულმა ჯგუფმა ამ ყველაფერში? ხო, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს მოქალაქეების აღქმა რა არის, ხო, ამ პროცესში. შეიძლება ბევრი ფიქრობს, რომ აი რო არ იმჩნევენ, აი როგორი უძლებელია ქართული ოცნება. სიამდვილეში რეალური ძალა არ არის ეს, როცა ხალხს ესე შორდები, უპირისპირდები და ესეთი მიუღებლობა გაქვს. შენივე მანდატის წყაროს და ნუ ამაზე მეტი სისუსტე არ ვიცი ხა რა არის, მაგრამ მათთვის ვისთვისაც ეს მაინც ასოცირდება გარკვეულ რაღაცა ძალასთან, მათ უნდა დაინახონ როგორი რყება მიდის შიგნით. სანქციები ახდენს უდიდეს გავლენას, იმიტომ რომ ნელ-ნელა როგორც კი ეს ადამიანები რეალურ ცხოვრებაში ხვდებიან, ვერ გავლენ საზღვრებს გარეთ, ვერ დაიკმაყოფილებენ თავის სურვილებს და ასე შემდეგ და პრობლემები ექმნებათ. ეს შიგნით იწვევს კიდევ უფრო მეტ კონფლიქტს და წინააღმდეგობა, რომელსაც ქართული ოცნება დიდი ხნის განმავლობაში ვერ გაუძლებს. ხალხის წინააღმდეგობა, ეს აქციები, პროტესტი ყველგან. ეს ყველაფერი ხო საბოლოო ჯამში შეიძლება ნელისვლით, მაგრამ რეპრესიულ სისტემას ანგრევს და სხვათა შორის არა მხოლოდ ეს პროცესი, რაც გარედან ოცნებას ხვდება, თვითონ ანგრევენ თავისი ქმედებები თავის თავს. აი დააკვირდით ამ პროტესტის მიღმად მათ მიერ დაშვებული შეცდომები, როგორ აცლის საყრდენს და ფუნდამენტს იმას, რაზეც დგანან თავად, ეს ისე რაც ყიფე ფუნდამენტია, ქართულ ოცნებას იმას, რაც უნდა ამაგრებდეს. აი საკუთარ თავსაც ინგრევენ და ამას ემატება პროტესტი ხო საზოგადოების, რომელიც არის უწყვეტი. ეს საბოლოო ჯამში დამთავრდება იმით, რომ თვითონ აღმოჩნდებიან მაგ ნანგრევებში. ჩვენი ამოცანაა ეს მოხდეს ქვეყნისთვის რაც შეიძლება უმტკივნეულოდ, თორე ეს დღეს ერთს მოხსნიან ხვალ მეორეს იქ შიგნით გავლენების გაფართოება თუ ძალაუფლების გადანაწილება და ეს ჭიდილი, იმიტომ რომ ინსტინქტებით მოქმედებენ და ეს ინსტინქტები არის ძალიან პრიმიტიული და ყოფითი. ეს ხო არ არის იდეისთვის ბრძოლა და რაღაც აი სამართლიანობისთვის ხო არ იბრძვიან, იბრძვიან იმისთვის რომ გადარჩნენ, იმიტომ რომ კარგად ხვდებიან რომ არიან უკვე ერთ დანაშაულებრივ სინდიკატში პატარა რგოლები და მხოლოდ ერთი ადამიანია საბოლოოდ გადაწყვეტილების მიმღები და არც ყობახიძე და არც არავინ იქ მხოლოდ შეიძლება მიმდინარე აღსრულების მანდატით არიან, რომ გადაწყვეტილებას მხოლოდ ივანიშვილი იღებს და მიიღებს იქამდეც, ვიდრე მას ექნება ეს პულტი ხელში. მაგრამ საბოლოოდ ეს დამთავრდება მარცხით. მათი მარცხით და ეხლა მე ვხედავ უბრალოდ ამ პარტიის აი გრევის პროცესს. და იმ ადამიანების ხელით გრევის პროცესია? აი შემდეგ კი, რა თქმა უნდა, მე ამას ვხედავ დიდი ხანია. როგორც არ უნდა ეხა ყალბი მზერით და ხელოვნური იმიჯით ვილაპარაკოს ვინმე, ჯერც ერთი ადამიანების სიტყვას იქ არაფერი ფასი არ აქვს. ერთ მესიჯს ავრცელებენ ერთმანეთში და იმით გველაპარაკებია. ეკა, აი ეხა მაშინ ოპოზიციაზე გადავიდეთ კონკრეტულად და იმ კოორდინაციაზე, რომ კოორდინაციის ჯგუფზე, რომელიც მუშაობს სალომე ზურაბიშვილთან, ხო? აი ამ მიმართულებით რისი თქმა შეგიძლიათ? ანუ საკმაოდ ცოტა ისეთი ვითარება არის, ხო, თქვენ იცით რომ ნაცები აღარ არიან ამ ჯგუფში და მათი განმარტება ნახეთ ალბათ რატომ არ არიან 31 მარტს დაუკავშირეს კონკრეტულად. ასევე ნახეთ ზურაბიშვილის განცხადება, რომელმაც 26 მაისის კომიტეტზე ილაპარაკა და ალბათ ნახავდით ხო საზოგადოების გარკვეული ნაწილის რეაქციას ხვალინდელი აქციის შესახებ მათ ჰქონდათ მოლოდინი, რომ ასევე ამაზე იტყოდა ზურაბიშვილი 26 აპრილის მსვლელობაზე. აი რისი თქმა შეგიძლიათ ამ ჯგუფის დასახული მიზნებიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ, აი რამდენად ეფექტურია ეს კოორდინაცია და რა შეგიძლიათ თქვათ თავად ზურაბიშვილის აღქმებზე ამ პროცესის მიმართ, იმიტომ რომ მას ამ საკითხზე არ გაუკეთებია ესეთი მკაფიო განმარტება, ხო? ნაცების გასვლაზე არაფერი უთქვამს მიუხედავად იმისა, რომ სხვა საკითხზე ილაპარაკა, აი გახარიას განცხადება არჩევნებზე ამანაც შემოიტანა რაღაც გარკვეული კითხვები ამ პროცესში. აი როგორ შეგიძლიათ რომ დაახასიათოთ ამ მხრივ არსებული სურათი? სულ თავს ვიკავებ, გულწრფელად რო გითხრათ, ანა არ თქვა ისე პირდაპირ და
ცოტა სუსხიანი იქნება ეს ნათქვამი და ვიკავებ თავს, რაცაც იმსახურებს ახლა ეს ცალკეული ასეთი როგორ გითხრა შეუთანხმებელი თუ ცოტა პარტიული ინტერესიდან გაკეთებული განცხადებები თუ გადაწყვეტილებები. ვიკავებ თავს, იმიტომ რომ არ მინდა, ეხლა არ არის ამის დრო, რომ კიდევ უფრო მეტად რაღაცა გაღრმავდეს ეს წინააღმდეგობები, რაც არის და სუბცილო პირიქით რაღაცა მოვნახოთ დამაკავშირებელი ხიდები. ამიტომ ძალიან უფრთხილდები თვითონ სიტყვას ეხლა რასაც ვამბობ ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა იმას ვამბობ, რასაც ვფიქრობ, არა უბრალოდ პირდაპირ და სრულად. ეხლა იგივეს გავაკეთებ და ერთს გეტყვით კიდევ რომ და ალბათ გამგები გაიგებს. ივანიშვილის ოცნება კი არ არის ძლიერი ამდენი ხანი რო გაწვო. მან ძალიან კარგად ისარგებლა იმ სისუსტეებით, რაც არის ოპოზიციურ ფლანგზე. აი ასეთი მუდმივი შიდა ბრძოლები და იმის ნაცვლად რომ გააძლიერო ის ფრონტი თუ ის წერტილი თუ ის ფორმატი, სადაც შეიძლება რომ მეტი სინერგია შეიტანო და იწყებ იქ ბრძოლას. აი ამიტომ გაძლო ამდენი ხანი ოცნებამ. მე ამას დიდი ხანია ვამბობ, ის ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად იცნობს ოცნების ანატომიასაც და ოპოზიციასაც. და უბრალოდ რატო ვერ ხვდებიან, როდის როგორ უნდა მოიქცე. არ ვიცი, რა დროს ეს არის, არ მომწონს ის სიტყვა არ მომწონს, ამის გამო ვიგუტები, როცა ვერ ახერხებ, რომ უფრო დიდ მიზანს დაუქვემდება, რომ შენი პატარ-პატარა წყენები და იმ დიდი მიზნის გამო ვერ ახერხებ შეინარჩუნო ეს ძლიერი ერთობა იდეების გარშემო, რომელთაც უნდა დაუპირისპირო ამ ძალას ეს ერთი სინერგია. აი ამიტომ ძლებს ამდენი ხანი ოცნება, თორე აქამდე დიდი ხნის დამთავრებული იქნებოდა ეგ პროცესი. ეხლაც იქავართ. ამიტომ სალომე ზურაბიშვილის ეს მცდელობა, რომ მან მოახერხოს ის, რასაც ქვეყნის გარეთ ძალიან ეფექტურად აკეთებს, რომ აკოორდინირებელი როლი შიგნითაც კონდეს. თუ ვიღაცა გარბის, იმიტომ რომ ის არ მოწონს, გაიქცეს და წავიდეს. ეხლა საბოლოო ჯამში ამდენი გავიქეცი მოვედი, წავედი მოვედი. ამას ჯობს, რომ ამ მომრჩეველმაც, მოქალაქემაც დაინახოს, ვინ როგორ იქცევა, შეაფასოს და საბოლოოდ ალბათ მაინც აი უბრალოდ დიდი დრო ამიტომ დაჭირდა ამ ბრძოლას, მაგრამ დარჩეს ის საღი ძალა, საღი ნაწილი, რომელიც არც იყიდება, არც თავის პარტიულ ინტერესებზე წვრილმანდება და ბრძოლაში თანმიმდევრულია. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ზურაბიშვილი ამ პროცესში მუდმივად სწორ ნაბიჯებს დგავს, მათ შორის სწორ ფორმატებს თავაზობს და ანუ პრობლემა მთლიანად ამ კოორდინაციის მონაწილე პარტიებში არის. იცით რომ ისე თქვა მინდა, მე არავის არ ვაიდეალებ და დიდი ხანია მაგათაკიდან გამოვედი. სალომე ზურაბიშვილი იმას აკეთებს, რისი გაკეთებაც მას ახლა შეუძლია და სადაც ყველაზე ეფექტური შეიძლება იყოს როგორც აღიარებული და ლეგიტიმური პრეზიდენტი ქვეყნის გარეთ, სადაც ის მიღებულია და ეს ხიდი არის საჭირო პარტნიორებსა და ქვეყნის მოქალაქეებს შორის, ქვეყნის შიგნით რომ შეკრას ეს ჯგუფები, მაგრამ ის ყველაფერს ვერ აიღებს თავის თავზე. ვერ იქნება ის მაგალითად აქციების ორგანიზატორი და ინიციატორი, შეიძლება რაღაცა თემატური ისეთ სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის დღეები როცა მოდის, აი როგორც 26 მაისია, ინიციატივები აიღოს, მაგრამ მას აქ აქვს თავისი კონკრეტული როლი. უბრალოდ საჭირო არის თანხმობა და თანმიმდევრობა. მაგრამ გზადაგზად ჩდება ისეთი რაღაცები, არ ვიცი, აი რა უნდა, მაშინ რა უნდა ძალიან პირდაპირ და ღიად უნდა თქვან. მე მაგალითად არ მესმის, ვინც იბუტება, რატო იბუტება, ან რა დროს რაღაცაზე განაწყენება, არ უნდა ამ ფორმატში ცალკე უნდა ბრძოლა. კარგი, იბრძოლო ცალკე, ხა ვერავის ხომ რა იცულებ. ბრძოლის პროცესში რო ხარო, გინდა თუ არა, ხა აბჯარში უნდა იყოს ასხული, არ უნდა ბრძოლა და არ იბრძვის, ან სხვაგვარად იბრძვის, მაგრამ უბრალოდ გითხარით პირდაპირ, რასაც ვფიქრობ, რომ ივანიშვილი აი ამის ხარჯზე რჩება ამ ძალაუფლების მატარებელი. და ამიტომაც მე მგონია, რომ ეხლა ინიციატივა უნდა აიღონ იმ ადამიანებმა, ვინც პარტიულ ინტერესებს მიღმა არიან, აი სამოქალაქო აქტივისტები, არ ვიცი, აი ეს ოჯახები პატიმრების და ასე შემდეგ და სადღაც ეს პოლიტიკური სპექტრი ჩაებმება ამ პროცესში, იმიტომ რომ ისინი ამ ინიციატივას ვერ იღებენ იმ ტიპის როლს, რომ ისინი იდგნენ წინა ხაზზე და ნუ რადგან ეს არ
გამოდის, რა ვიცი, ძალიან ღიად კი მომიწიე საუბარი, თუმცა მაინც ვცდილობ და ზურაბიშვილი რატომ არ დგას ეკა წინახაზე? თქვენ იცით მის მიმართ საკმაოდ სად უნდა იდგეს? არა, ეს კითხვა ხომ იცით რომ არის, ანუ ეს კითხვა ამ თქვენი საუბრიდან გამომდინარე მხოლოდ მე არ მიჩნდება. იმიტომ რომ მის მიმართ საკმაოდ მაღალი მოლოდინია, ეკა ხო გესმით, ანუ ის იყო აღიარებული ჯგუფის შემკვრელად, საკმაოდ მაღლა არის თამარ სააწეულის მიღებული პირია, მას ელაპარაკებიან უცხო. დიახ. და ის ამას აკეთებს გარეთ, ანა, მაგრამ ქვეყნის შიგნით, რასაც აკეთებს, რომ კოორდინაციას ცდილობს, ყველა ჯგუფს დაუძახა, ყველას უთხრა, რომ მოდი აი ამ საკითხების ირგვლივ ერთად ვითანამშრომლოთ და თუ ვიღაც ამ ფორმატიდან გადით, იქ რა უნდა ქნას. უბრალოდ არ უნდა გქონდეს იმაზე მეტი მოლოდინი, რომელიც რეალობას ცდება. პრეზიდენტი ვერ შეასრულებს ყველა როლს. ამიტომაც რა როლშიც არის, რა ფუნქციასაც ის ასრულებს, მე ასე უყურებ, რომ ეს არის ის, რაც მას დღეს შეუძლია. მაგრამ ჩვენ დანარჩენი სხვები, ჩვენ ხო არ უნდა ველოდოთ ერთი ადამიანი, რომ ყველაფერს გააკეთებს. ჩვენ ხო ჩვენი საკეთებელი გვაქვს, ხო შეიძლება რომ რაღაცეები პრეტენზიების გარეშე ბრძოლის პროცესში ვაკეთოთ. და გავაკეთოთ ეს პრეტენზიების გარეშე, რა ვიცი, იმდენი რამე მქონია ცხოვრებაში საპრეტენზიო, მაგრამ სულ მუშა პროცესში ვარ, იმიტომ რომ ხედავ, რომ ეს არის საჭირო. და აი ამას თავს ვერ აღწევენ, ამ ამბიციებს ალკეული ადამიანები და ნუ ეხა პრობლემაა ეს, მაგრამ მოდი ამომრჩევლმა განსაზღვროს და განსაჯოს შემდეგ ეს. არ არის ამის დრო ეხლა და ამით არის ოცნება აქამდე რომ ახერხებს ყველა პროტესტი გადალახოს. მადლობა ეკა, ვფიქრობ კიდევ გვექნება ამაზე საუბრის შესაძლებლობა არაერთხელ. დაგემშვიდობები ეკა ბესელი